მოდით ახლა ცოტა გავიღიმოთ და აი კურიოზები გვინდა შემოგთავაზოთ სწორედ ამ კინგულთან დაკავშირებული პატარა ვიდეო რგოლი გვინდა გაჩვენოთ. რა ხმა მაღალი ნათქვამია? თუ არ დაიზიანა რამე ადამიანმა ამ შემთხვევაში? ხო, კიდევ კარგი რომ კიდევ კარგი რომ შუა წყალში არ ჩავარდი. ვაი მე აი შუა წყალში ჩავარდი, თუმცა გადარჩნენ. და წყალი არ არის ხმა. კედელზე გასწვის ყოველთვის მეშინია და თურმე სახსრებით სწორადაც და სამართლიანადაც. შემიძლია ახაც ჩატარდება. ვაი. Ну, а შეიძლება ჩვენი ჟურნალისტებიც არ ერთხელ წაქცეულა. ხო და ნუ ახლა წინგულის მოედანზე სერიალის პროფესიონალები ეცემიან და ხოლმე დიდი ამბავი ხო. აი მე თვითონ ეს დავდგები, ყენული ალბათ აი ეს ვიქნები მე. არა, ნუ ეს სურვილი კონდა რომ გააჩავთ ყდარიყო ეს ყინული.